სულიერი ადამიანი. იალ პეისტი. რას ნიშნავს იყო სულიერი? ხშირად დაუსვამთ ჩემთვის ასეთი კითხვა. ხოდა დღეს მსურს თქვენთან ერთად ჩავუღრმავდე და პასუხი გავცე ამ კითხვას. დამეთანხმებით, ჩვენ ხშირად ვიყენებთ საუბარში ტერმინს სულიერი სავსებით დაუფიქრებლად, არა გვაქვს რა ცხადი წარმოდგენა თუ რას ნიშნავს ეს. სწორედ ამიტომ გამიჩნდა სურვილი, რომ ერთად გამოვიკვლიოთ, რას ამბობს ამის შესახებ წმინდა წერილი. ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ ის კი არ არის მნიშვნელოვანი, თუ როგორ განსაზღვრავს ადამიანი თავის სულიერ მდგომარეობას, არამედ ის, თუ როგორ შეაფასებს ამას უფლის სიტყვა. არის კი რაიმე საზომი, რის მიხედვითაც შეიძლება გამოიცნო ადამიანის სულიერება. და თუ არის, რა საზომია ეს და როგორ გავარჩიოთ სულიერი ხორციელისაგან? დიახ, მართლაც არის საზომი და ამის შესახებ შეგვიძლია მოვიძიოთ წმინდა წერილში, სადაც უფლის სიტყვა სრულიად გასაგებად გვიხსნის, თუ როგორია სულიერი ადამიანი. მოდით ჯერ განვიხილოთ არასულიერი ადამიანის მახასიათებლები, თუ რას ნიშნავს იყო არასულიერი. არიან უამრავი ადამიანები, რომლებიც ბერებსა და განდეგილებს თვლიან ძალიან სულიერ პიროვნებებად. ბერები და განდეგილები არიან ადამიანები, რომელნიც განუდგნენ წუთისოფელს, განერიდნენ მიწიერ საზრუნავს, დაემშვიდობდნენ ახლობლებსა და მეგობრებს და ჩაიკეტნენ მონასტრის კედლებში. ეჭვიც არ მეპარება, რომ ბევრი მათგანი მართლაც მოშურნე და გულწრფელი პიროვნებები არიან, რომელნიც მართლაც ელტვიან სულიერ ცხოვრებას. დამიჯერეთ, მე არანაირად არ ვაპირებ, რომ დავცინო მათ, ან და რაიმე შეურაცხყოფა მივაყენო, და არც იმას ვამბობ, რომ მათ შორის არ არიან წრფელი, ღვთისმოშიში ადამიანები. მაგრამ ამავე დროს, უფლის სიტყვის თანახმად, ვალდებული ვარ, რომ ისიც მივუნიშნო, რომ იყო სულიერი, სრულებით არ ნიშნავს იმას, რომ იყო წუთისოფლისაგან განდგომილი. ღმერთს არ მოვუწოდები ვართ ჩვენ ასეთი ცხოვრებისათვის. წმინდა წერილში ვკითხულობთ, თუ რას თხოვს იესო ქრისტე თავის მამას. არ გთხოვ, რომ წუთისუფლიდან წაიყვანო ისინი, არამედ რომ დაიცვა ბოროტისაგან. იოანეს სახარება, თავი 17, მუხლი 15. შემდგომ იქვე ვკითხულობთ, როგორც შენ მომავლინე წუთისუფელში, მეც ასევე მივავლინე ისინი წუთისუფელში. განერიდო წუთისუფელს და იყო განდგომილი, ან და ბერი, ნიშნავს მოიქცე უფლის ლოცვის საწინააღმდეგოდ და ქრისტეს ნების საპირისპიროდ. წმინდა წერილის თანახმად, ცხადია, რომ განდეგილობა არ ყოფილა სულიერების ნიშანი. ან კიდევ, სულიერ ადამიანად არ ჩაითვლები მხოლოდ იმიტომ, რომ თავს იკავებ აშკარა ცუდი ჩვევებისაგან და ცოდვებისაგან. როგორც ზოგიერთი ადამიანები ფიქრობენ, რომ თუ ისინი არ სვამენ, არ ეწევიან, არ ჩხუბობენ და დადიან ეკლესიაში, ეს უკვე ცხადი ნიშანია მათი სულიერებისა. თუმცა რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც სულიერია, დადის ეკლესიაში და არ ჩადის აშკარა ცოდვებს. მაგრამ მხოლოდ ეს არ არის დადასტურება მათი სულიერებისა. ამის მაგალითად შეგვიძლია გავიხსენოთ ფარისევლები. განა შეიძლება მათ სულიერი ვუწოდოთ. ისინი ხომ ამაყობდნენ, რომ ბევრს მარხულობდნენ, ლოცულობდნენ და თავის შემოსავლის მიათეც ძირავდნენ უფალს. მაგრამ მათი ეს მოქმედება იყო მხოლოდ საჩვენებელი. ასევე არ ჩაითვლება ადამიანი სულიერად იმის გამო, რომ იგი რელიგიურია. საუბარში იყენებს რელიგიურ ფრაზებს და კეთილშობილურად იქცევა. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ სულიერი ადამიანი მართლაც ხშირად ლოცულობს და ღვთისმეტყველ ფრაზებსაც გამოიყენებს საუბრებში. მაგრამ მის სულიერ მდგომარეობას ამის მიხედვით ვერ განსაზღვრავთ. მერწმუნედ, უფრო ადვილია კარგად შენიღბო შენი შინაგანი მდგომარეობა, თუ გარეგნულად თავს მრავალ სიტყვაობით წარმოაჩენ. ის, ვინც ადამიანის სულიერებას მისი სიტყვების სიმრავლით აფასებს, ძალიან ადვილად ტყუდება. აი კიდევ ერთი მაჩვენებელი, რომლითაც ადამიანები ადვილად ცდებიან პიროვნების სულიერების შეფასებაში. სულიერებას არაფერი საერთო არ აქვს ადამიანის ტემპერამენტთან და ემოციებთან. ზოგი ფიქრობს, რომ თუ დემონსტრაციული ხარ შეკრებებზე ან ლოცვებში, ეს ღრმა სულიერების ნიშანია. სხვები კი თვლიან, რომ საეკლესიო საქმეებში აქტიურობაა ამის დამამტკიცებელი. ჩემო საყვარელო მეგობრებო, რაგინდ უცნაურიც არ უნდა იყოს თქვენთვის ეს ყველა გამოვლინებები, მანერები და თვალსაჩინო საქციელი, სრულებით არ განსაზღვრავს ადამიანის სულიერებას. შეიძლება ზოგს გაუკვირდეს კიდეც, მაგრამ იყო აგზნებული, გქონდეს ძლიერი ემოციური მგრძნობიარობა, სულიერების ნიშანი კი არა, არამედ პირიქით ადამიანის მშვენიერების დადასტურებაა. ხოლო იყო მშვენიერი არ ნიშნავს სულიერებას. არ მინდა მცდარად გამიგოთ. ემოციები არის ჩვენი სულიერი ცხოვრების ნაწილი, მაგრამ ემოცია თავისთავად არ არის სულიერების საზომი. ბევრ შეიძლება ისიც გაუკვირდეს, თუ ვიტყვი, რომ სულიერი ნიჭების გამოვლინებაც არ ამტკიცებს ადამიანის სულიერებას. შეიძლება ეს ყველაზე საოცარი პარადოქსიც კი იყოს ყველაზე მოჩამოთვლილ საზომებს შორის, რითაც ხშირად აფასებენ ადამიანის სულიერების დონეს. ზოგი იტყვის,
თუ კი ვინმე ავარჯიშებს თავის თავს სულიერი ნიჭების გამოვლინებაში, განაისნათელი დადასტურება არ არის, რომ ადამიანი სულიერია. მართლაც ბევრი ფიქრობს ასე, მაგრამ უფლის სიტყვა გვასწავლის და გვამცნობს საპირისპირო მაგალითებს. გთხოვთ, კარგად გაიგოთ, რას ვამბობ და არ დაამახინჯოთ ჩემი ნათქვამი. მე არ ვამბობ იმას, რომ უფლის ნიჭი არ უნდა ვლინდებოდეს სულიერ ადამიანში და რომ მოციქულების გარდაცვალების შემდეგ ეს ნიჭები აღარ ვლინდებიან. არა, ამის მაგალითს ჩვენ ვერსად ვერ ვხედავთ წმინდა წერილში. პირიქით, სულიწმიდის ნიჭები ისევე მოქმედებენ და ისევე გამოვლინდებიან ჩვენს ეპოქაში, როგორც ადრე ვლინდებოდნენ ქრისტეს მოციქულების ცხოვრების პერიოდში. მაგრამ ეს გამოვლინებები და ეს საქმეები სულის ნიჭისა არ არის წინაპირობა იმისა, რომ ის, ვინც ამ ნიჭს ავლენს, უფრო ღრმად სულიერია იმაზე, ვისშიც არ ვლინდება სულიერი ნიჭები. მიაქციათ ყურადღება, თუ როგორ იყო დანაწილებული სულიერი ნიჭები კორინთოს ეკლესიაში. იმის და მიუხედავად, რომ ადამიანები, რომელთაც მოციქული პავლე მიმართავს, იყვნენ კორინთოს ეკლესიის წევრები და იგი ასე აფასებს მათ. და არ გაკლიათ არავითარი ნიჭი ჩვენი უფლის იესო ქრისტეს გამოცხადების მოლოდინში. პირველი კორინთელთა მიმართ, პირველი თავის მეშვიდე მუხლი. მოციქული პავლე მაინც გახდა იძულებული მიეწერა მათთვის. ხოლო მე არ შემეძლო ძმებო ისე მელაპარაკა თქვენთან, როგორც სულიერებთან, არამედ როგორც ხორციელებთან, როგორც ჩვილებთან ქრისტეში. პირველი კორინთელთა მიმართ, თავის სამი მუხლი ერთი. დიახ, უფლის შვილს შეიძლება ჰქონდეს სულიწმიდის ნიჭი, მაგრამ არ ჰქონდეს ის თვისებები, რომლის ქონაც აუცილებელია ჭეშმარიტად სულიერი ადამიანისათვის. სულიერება არის შინაგანი მახასიათებელი ქრისტეს მორწმუნე ადამიანისა. და ეს ის მახასიათებელია, რომელსაც იძლევა სულიწმიდა, რომ განადიდოს ღმერთი თავისი გამოვლინებით. ეს არის ჩვენი გულის მდგომარეობა, რომელიც თავის დროზე ვლინდება ჩვენს ცხოვრებასა თუ საქმეებში. ერთმა ღმერთმა იცის მხოლოდ, მან, რომელიც ჩვენს შინაგანს ცხადად ჭრეთს, ნამდვილად იცის, რამდენად სულიერები არიან ესა თუ ის ადამიანები. ადამიანს შეუძლია განსაჯოს მხოლოდ გარეგნული გამოვლინებებით. ჩვენ ძალიან ხშირად ვაძლევთ თავისუფლებას გავაკეთოთ დასკვნა, ვინ სულიერია და ვინ არ არის სულიერი, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ვცდებით. რადგან ჩვენი განცდა გარეგნულს ეყრდნობა. ჩვენ ადამიანს ვაფასებთ იმის მიხედვით, თუ რას ვხედავთ და რა გვესმის, და ამიტომაც ვცდებით ასე ხშირად. დავიმახსოვროთ, ჩემო მეგობრებო, რომ სულიერება ადამიანისა განისაზღვრება იმით, თუ რამდენად ბინადრობს უფლის სული მასში. წმინდა წერილზე დაყრდნობით ჩამოთვლის სამ საფუძველს, რომელსაც ეყრდნობა ადამიანის სულიერი ცხოვრება. პირველ რიგში ადამიანის სულიერი ცხოვრება იწყება იმით, რომ იგი იბადება სულიერად. იესომ თქვა: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც წყლისა და სულისაგან არიშვება, ვერ შევა ღმერთის სამეფოში. იოანეს სახარების მესამე თავის მეხუთე მუხლი. ამის მერე ის უნდა აღივსოს სულიწმინდით. აი რას გეუბნება უფლის სიტყვა ეფესელთა მიმართ წერილის მეხუთე თავის მეთვრამეტე მუხლში: აღივსენით სულით. და საბოლოოდ ადამიანი უნდა დადიოდეს უფლის სულით, რადგან ყველანი, ვინც სულიწმიდით დადიან, უფლის შვილები არიან. ღმერთის სიტყვა მეგვინიშნებს ადამიანის სულიერების მახასიათებლებზე. კორინთელთა მიმართ პირველი წერილის მეორე თავის მეთხუთმეტე მუხლში კითხულობთ: ხოლო სულიერი ყოველივეს განსჯის, თავად კი არავისგან განისჯება. შემდგომ კი მოციქული პავლე მეთექვსმეტე მუხლში ამბობს შემდეგს: ვინ შეიცნო უფლის გონება, რომ განსაჯოს იგი? ჩვენ კი ქრისტეს გონება გვაქვს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, სულიერი წვდება უფლის გონებას და საქმეებს მისი ნების მიხედვით აკეთებს. ვის შეუძლია განსაჯოს ასეთი ადამიანი? ასევე სულიერი ადამიანი მიისწრაფვის სულიერი ზრდისაკენ, სულიერი მოციფულობისაკენ, ან სხვანაირად რომ ვთქვათ, სულიერი სრულყოფისაკენ და გაურბის ყველაფერს, რამაც კი შესაძლოა ხელი შეუშალოს ამ ზრდას. ხოლო მე არ შემეძლო ძმებო ისე მელაპარაკა თქვენთან, როგორც სულიერებთან, არამედ როგორც ხორციელებთან, როგორც ჩვილებთან ქრისტეში, სწერს კორინთოს ეკლესიას მოციქული პავლე. შემდეგ კი მიუთითებს, თუ რატომ რჩებოდნენ ისინი კვლავ ჩვილებად ქრისტეში და რა უშლიდათ ხელს სულიერ ზრდაში: შური, კამათი და დავა. ეს ყველაფერი ამოწმებდა მათ ხორციელ, ბავშვურ მდგომარეობას. წმინდა წერილში ჩვენ აგრეთვე კითხულობთ, რომ სულიერი ადამიანი ყოველთვის კეთილმოსურნია შემცოდე ადამიანის მიმართ. ეს ერთ-ერთი ძირითადი მახასიათებელია სულიერად მოციფული ადამიანისა. ამ მახასიათებელს იშვიათად აქცევენ ადამიანები ყურადღებას. მოციქული პავლე გალატელთა მიმართ წერილის პირველი თავის მეექვსე მუხლში გვეუბნება: ძმებო, თუნდაც ჩავარდეს კაცი რომელიმე შეცოდებაში,
თქვენ სულიერებმა გამოასწორეთ იგი თამდაბლობის სულით, ყველამ თავის თავზე იფხიზლოს, რომ არ ჩავარდეს განსაცდელში. სულიერი ადამიანი თავის ძმას ამხელს არა იმიტომ, რომ ეს მხილება თვითმიზანია მისთვის, არამედ იმისთვის, რომ დააბრუნოს იგი ღმერთთან. მას სურს, რომ შეცოდებაში ჩავარდნილმა ადამიანმა აღადგინოს უფალთან კავშირი და ურთიერთობა. ის ამხელს ძმას არა იმ მიზნით, რომ მისი დასჯა სურს, ან და შური უნდა რომ იძიოს, არამედ იმიტომ, რომ დამნაშავე ძმა ისევ დააბრუნოს ჭეშმარიტებისა და სიმართლის გზაზე. მისი სურვილია დაცემული ადამიანის რწმენაში განახლება და წამოყენება. ეს არის სული ქრისტესი, რომელიც ამხელდა ცოდვილებს, მაგრამ ამავე დროს უყვარდა ისინი იმ დონემდე, რომ თავისი სიცოცხლე გასწირა მათთვის. ასე შეიძლება მოიქცეს მხოლოდ სულიერი ადამიანი. ასე ჩემო საყვარელო ადამიანებო, თუ კი ჩვენ სურვილი გვაქვს განსაჯოთ სულიერი ადამიანი თუ არა, მოდით ეს განსჯის ობიექტი ვიყოთ თავად ჩვენ. თითოეულმა ჩვენგანმა საკუთარ თავს დაუსვათ კითხვა, უფლის სიტყვის თანახმად ვარ თუ არა მე სულიერი. და თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ დარწმუნებული საკუთარი თავის სულიერ განვითარებასა და ზრდაში, მაშინ მოდით მთლიანად უსიტყვოდ გადავცეთ და ჩავაბაროთ საკუთარი თავი ჩვენს უფალ იესო ქრისტეს და ვუთხრათ მას. ო უფლის წმინდა სულო, გთხოვ ისე დამეუფლე, ისე ამავსე, ისე მატარე და მაკონტროლე, რომ შენ გქონდეს სრული და აბსოლუტური უფლება ჩემს ცხოვრებაზე. და თუ ჩვენ მართლაც ასე მოვიქცევით, მაშინ გარანტირებული გვექნება სულიერი ზრდა, როგორც ვკითხულობთ ეფესელთა მიმართ წერილის მეოთხე თავის მეცამეტე მუხლში. ვიდრე ყველანი მივაღწევდეთ რწმენის ერთიანობას და ღვთის ძის შემეცნებას, რათა გარდავიქმნათ სრულქმნილ კაცად ქრისტეს სისრულის ასაკის ზომისამებრ.